გამარჯობა, ეს არის TBC-ის Tech Podcast-ი. აქ საუბრობთ ტექნოლოგიებზე, ტრენდებზე და გასცემთ ამ სფეროში მოღვაწე საინტერესო ადამიანებს. დღეს ყავს ორი არაჩვეულებრივი სტუმარი, ლევან ნოზაძე, TBC-ის Back System-ების Development-ის Area Lead-ი და გიორგი მამალაძე, Siemens-ის Senior Software Architect-ი. გამარჯობა. მოკლედ, დღეს ვისაუბროთ ასე თემაზე, როგორც არის მიკროსერვისული არქიტექტურა. ყველა საუბრობს მიკროსერვისულ არქიტექტურაზე, ბოლო რამოდენიმე წელია ალბათ მთელი ინტერნეტი და ესფერო მოცული არის მიკროსერვისული არქიტექტურით და მოდი ჯერ გავშალოთ საერთოდ ეს თემა, რა არის მიკროსერვისული არქიტექტურა. ამით დავიწყოთ. ლეონ, ალბათ შენგან დავიწყოთ. კი ბატონო. ზოგადად ალბათ სანამ ამ საკითხს შევეხებით, ზოგადად რო შევეხოთ სისტემას და ვთქვათ რაღაც შედარების გზით რო წავიდეთ, ალბათ უფრო მარტივი იქნება ახსნა თუ რას ნიშნავს, ვთქვათ, სადაც მიკროსერვისებს ვახსენებთ, ხოლმე ყოველთვის ვახსენებთ ასევე მონოლითურ არქიტექტურას და რა არის ვთქვათ ეს მონოლითური არქიტექტურა და მე პარალელები რო გავავლოთ, ალბათ უფრო მარტივი იქნება გასაგებად რა. ან მონოლითური არქიტექტურა ეს არის ვთქვათ ისეთი სისტემის ისეთი არქიტექტურა, როდესაც ფაქტიურად სისტემის მთელი ფუნქციონალი იმპლემენტირებული არის ერთან რაღაც ორ აპლიკაციაში. ასეთი სისტემის დეველოპმენტის დაწყება ძალიან მარტივია, ხო? იმიტომ რომ ფაქტიურად ერთი პროექტი გაქვს, ერთი სოლუშენი გაქვს. ანუ ერთი მონაცემთა ბაზა გაქვს, იქ თქვათ, ერთი კოდბეიზი გაქვს და დეველოპმენტის დაწყება ძალიან მარტივი არის ამ ხრივ. მათ შორის დიპლოიმენტი, ანუ რაღაც განთავსება შემდეგ ამ აპლიკაციის მარტივია, იმიტომ რომ თქვათ, ერთი deployable unit-ი გაქვს ფაქტიურად. და scalability-ც მარტივია, იმიტომ რომ რაღაც როდესაც პატარა არის ეს სისტემა, მარტივად ხდება ეს ყველაფერი, ანუ scale-out-ი შესაძლებელია, როგორც scale-up-ი. თუმცა, როგორც კი ვთქვათ, მასშტაბები იზრდება და როდესაც უკვე საჭიროება გვაქვს, რომ უფრო მეტი ფუნქციონალი იყოს ამ სისტემაში, სწრაფად და დროულად მივაწოდოთ, მოკლედ, ჩვენი ეს ახალი ფუნქციონალი ჩვენს მომხმარებელს. უკვე საჭიროება ხდება, რომ დამატებითი რესურსი, დამატებითი development რესურსი ჩაერთოს ამ development-ის პროცესში. ანუ დამატებითი გუნდები გაშეს, რომლებიც ამ სისტემის development-ით დაკავდებიან. და სწორედ აქ უკვე იჩენს პრობლემები, როდესაც codebase-ი იზრდება, უკვე ერთ, ასე ვთქვათ, monolithური სისტემის codebase-ის მხარდაჭერა, იქ ცვლილებების კეთება, თუმდაც გარჩევა, ლოგიკის გარჩევა, ხო, რომ იქ ცვლილება რო გააკეთო ახალი, ვთქვათ, development team-ების თუ უშუალოდ developer-ების onboarding-ი გაცილებით უფრო რთული ხდება. ასევე ართულებს პროცესს სინქრონიზაცია, ვინაიდან საბოლოო ჯამში ერთი სისტემის დანერგვა ხდება და ერთი სისტემის განთავსება ხდება, ანუ სინქრონიზაცია არის აუცილებელი გუნდებს შორის და აქტიური სინქრონიზაცია, როგორც ვთქვათ, უშუალოდ ვთქვათ, ანალიზის და დიზაინის პროცესში, ასევე ვთქვათ, დეველოპმენტის და შემდეგ უკვე ვთქვათ, რილიზის მომზადების პროცესშიც, რაც ზედმეტ dependence-ებს ქმნის, რა თქმა უნდა, გუნდებს შორის და პროცესი არ არის ისეთი სწრაფი, როგორიც შეიძლება ჩვენს მომხმარებლებს სურდეს. აქედან გამომდინარეობს უკვე საჭიროება, რომ გადავიდეთ ალბათ ისეთ არქიტექტურაზე, რომელიც უფრო მოქნილს გახდის ამ თელს მოკლედ ამ პროგრამული უზრუნველყოფის შემუშავების პროცესს და ასევე უფრო მოქნილს გახდის ამ სისტემების როგორც development-ს, ასევე განთავსებას, ან deployments, ხო. და სწორედ აქედან, ალბათ აქედან მომდინარეობს მოკლედ მიკროსერვისული არქიტექტურა, რომელიც გულისხმობს ამ კომპლექსური სისტემის და მისი ბიზნეს ლოგიკის, ესე რომ ვთქვათ, დახლეჩას, დეკომპოზიციას, ერთგვარ რაღაც ფუნქციონალურ კონტექსტებად, ანუ რაღაც ფუნქციების ნაკრებებთან დაკრებებად და შემდეგ ამ ფუნქციების ნაკრების და ფუნქციონალური კონტექსტის შესაბამისი სერვისების შექმნას. ეს სერვისები უნდა იყოს, ვთქვათ, ავტონომიური, ან დამოუკიდებლად უნდა შეიქმნას, ან დამოუკიდებლობაში იგულისხმება, როგორც ვთქვათ, development-ის და განთავსების დამოუკიდებლობა, ასევე scalability, რო ვთქვათ, დამოუკიდებლად შეიძლებოდეს კონკრეტულად იმ ფუნქციების და შესაბამისი სერვისის scaling-ი, რომელიც, ვთქვათ, მიკროსერვისის სახით არის წარმოდგენილი. ასევე ვინაიდან თქვათ ეს უფრო მცირე ზომის არის, თქვათ ეს მიკროსერვისები და არ არის რაღაცა დიდი, უფრო მარტივია მისი გარჩევა, ცვლილება, როგორც ვახსენეთ უკვე deployment-იც და
შეიძლება სხვადასხვა ტექნოლოგიაზეც იყოს. კი ბატონო, და ტექნოლოგიური ცვლილება ძალიან კაი საკითხს შეეხება სხვათა შორის, როცა სისტემა ძალიან დიდია და ერთი კოდბეიზია ჩათვალე და ერთი ტექნიკური სტეკი არის. იქ რაღაც ახალი ტექნოლოგიის შემოტანა და სულაც ახალი ტექნოლოგია რო არ იყოს და თქვათ იყოს რაღაც ტექნოლოგიის აპგრეიდი, თუნდაც იგივე ტექნოლოგიის, ხო? ძალიან რთულია, იმიტომ რომ ფაქტურად გიწევს თლიანი სისტემის რეფაქტორინგი, პრეინჟინერია, რაც ძალიან დიდ სამუშაოებთან არის დაკავშირებული და მე მთლიანი ამ სისტემის მიტანა ფაქტურად მომხმარებელთან, რაც ასევე საკმაოდ რისკის შემცველია, ხო? ამის ნაცვლად მიკროსერვისების შემთხვევაში შეიძლება რაღაც დაიწყო რაღაც პერიფერიული მიკროსერვისით, იქ გამოცადო ესე ვთქვათ ახალი ტექნოლოგია, ან ახალი ვერსია ვთქვათ იმ ფრეიმვორკის, რომელსაც იყენებ და შემდეგ ის მიიტანო ჩემს მომხმარებელთან. ხო, ალბათ ბენეფიტებზე რა გიორგისაც თუ კითხავთ, დარწმუნებული ვარ და ბევრი გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით. გიორგისაც რო კითხოთ, თქვათ, აი გიორგი როგორ ხედავს თქვათ ბენეფიტებს მიკროსერვისული არქიტექტურის? ზუსტად ეგ კითხვა მინდა და რომ გადამეცა. კერგი, ანუ ამ გამოცდილებით, ბექგრაუნდით, განსაკუთრებით ეხა რა დომენშიც ხარ, ანუ მთავარი ბენეფიტები რა არის მიკროსერვისული არქიტექტურის? მე მინდა ეხა იმას, რა ქვია, ლევანის დეფინიციას ჩავაბა, ასე ვთქვათ, ის რისი თქმაც მე მინდა. ანუ ეს დეფინიცია, რომელიც მოგცა ლევანმა, რომ ფაქტიურად ტკივილი, რომელიც მე მაქვს მონოლითური სისტემების არსებობის დროს, და ეს ტკივილი არის ის, რომ მე არ შემიძლია სწრაფად ბევრი ცვლილების შეტანა და ბევრი პროგრამისტი ერთდროულად, ბევრი გუნდი, ასე ვთქვათ, ერთდროულად ვერ მუშაობს მონოლითზე, რომ სწრაფად მასში ცვლილებები შეიტანოს, ან ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფეინი, რომელიც აქვს მონოლითურ არქიტექტურას. და მიხვდნენ, რომ ამასთან საბრძოლველად საჭირო არის სისტემის დანაწევრება და სხვანაირად ორგანიზება, ასე ვთქვათ, და მივიდნენ, ასე ვთქვათ, მიკროსერვის არქიტექტურებამდე, ნელ-ნელა მივიდნენ, ხო? მაგრამ მე მინდა ეს ხაზი გაოცვა იმას, რომ მაგალითად თუ ავიღებ სუპერგმირების მაგალითს, ჯოკერი თუ არ ხარ, ავტომატურად არ ხარ ბეტმენი, რა. ხო? ანუ ის რაც არ არის მონოლითი, არ არის ავტომატურად მიკროსერვისი, ხო? და შესაბამისად ძალიან ბევრი შრომა ჩაიყარა იმაში, რომ დაედგინათ რა არის ის თვისებები, რაც ჩემს სისტემას მიკროსერვისულად აქცევს. ანუ რა არის ის თვისებები, რომელიც უნდა კონდეს ჩემს სისტემას, რომელიც მოგცემ საშუალებას ბევრი კონკურენტული გუნდის საშუალებით ბევრი ცვლილებები ერთდროულად შევიტანო, ისე რომ სისტემა ამ დროს მუშა დარჩეს და არ დაეცეს, ხო? და ერთი ცხადია, რომ არ უნდა იყოს მონოლითი, მაგრამ რა უნდა იყოს? ხო, და მაგისთვის არის ძალიან კარგი სტატია მარტინ ფაულერის, ქვია Characteristics of Microservices, ხო? სხვათა შორის ზუსტად ასე იწყებს, როგორც ლევანი, რომ ამბობს, რომ რაც არ მივხვდით, რომ მონოლითი ცუდია, კი გავიაზრეთ, რომ ცუდია და ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ რა არის ზუსტად ის, რაც აუცილებელი პირობა იმისი, რომ იყო მართლა მიკროსერვისი და კონდეს ამის საშუალება? იმიტომ რომ მე მინახია ძალიან ბევრი მაგალითი, სადაც ხალხი აშენებს, რა ვიცი, არა მონოლითს, ხო, მაგრამ არა აქვთ ის, ვერ აღწევენ იმ მიზანს, რა მიზანიც აქვთ დასახული, რომ ბევრმა გუნდმა ერთდროულად სწრაფად ცვლილებები შეიტანოს და სისტემა დარჩეს სტაბილურად, ხო? და რას აერაკეთებენ სწორად? და მან დარი ესეთი ისა ანა კარენინას პრინციპი, თუ გაგიგიათ, software-ში არის ესეთი, რომ ანა კარენინას პირველი რომანის პირველი წინადადება არის ესეთი, რომ ყველა ბედნიერი ოჯახი წყლის წვეთივით გავს ერთმანეთს, ყველა უბედური ოჯახი უბედურია თავისებურად, ხო? რას ნიშნავს ეგ პრინციპი? იმას, რომ წარმატებისთვის აუცილებელია, რომ რამოდენიმე ფაქტორიდან ერთ-ერთიც რო უგულველყო, ხო, უკვე ხარ წარუმატებელი, რა. ანუ რა არის ის სეტი ფაქტორების, რომელიც არის აუცილებელი, ხო? და ეგენი ჩამოთვალა ამ კაცმა, მე ხა მაგას არ ჩაუღრმავდები, მაგრამ რამოდენიმე
უნდა ვახსენოთ, ერთ-ერთი არის მაგალითად, რომ კომპონენტიზაცია ხდება სერვისების საშუალებით. რას ნიშნავს კომპონენტიზაცია? ანუ ჯერთი თვითონ სისტემა უნდა იყოს კომპონენტიზებული. კომპონენტი ნიშნავს იმას, რომ იმას კი არ ნიშნავს, რომ შენ აიღებ და დიაგრამაზე დახაზა ოთხკუთხედს და იტყვი, რომ ეს არის ჩემი კომპონენტი, რა. კომპონენტი არის ის, რაც მე შემიძლია ადვილად, რა ვიცი, ერთი გუნდით ერთ თვეში მთლიანად ჩავანაცვლო, ხო? ისე რომ დანარჩენ სისტემას არ შეეხოს. მაშინ არის ეს კომპონენტი. აი რა ვიცი, ჭაღს თუ ავიღებთ, ხო? ჭაღის კომპონენტი არის ნატურა, იმიტომ რომ მე შემიძლია გადამწვარი ნატურა ამოვიღო და შედარებით ადვილად ჩავანაცვლო, ხო? და ეხა რო ავიღოთ მაგალითად, რა ვიცი, კომპიუტერის არა ლეპტოპის, დესკტოპ კომპიუტერის კომპონენტები არის მონიტორი, არის, რა ვიცი, კლავიატურა, რაც შემიძლია ადვილად ჩავანაცვლო და არის ნაწილები, რომლებსაც მე ადვილად ვერ ჩავანაცვლებ და ძალიან მაგრად უნდა დავფიქრდე თავსებადობას და ნუ რისკთან არის დაკავშირებული ყველანაირთან, ხო? და სამუშაოსთან. შესაბამისად ის აღარ არის უკვე ასე ვთქვათ კომპონენტი, ხო? და მაიკროსერვის არქიტექტურაში კომპონენტი არის სერვის ავტომატურად ცალკე პროცესი. ეგ არის ერთ-ერთი მთავარი თვისება. მეორე მთავარი თვისება არის, რომ თვითონ ეს სერვისები არის მორგებული ორგანიზაციაზე. ან პირიქით ორგანიზაცია არის მორგებული სერვისებს, ხო? ესეც აუცილებელია პირობა არის იმისთვის, რომ შენ მიკროსერვისული არქიტექტურა გამოვიდეს და მართლაც გუნდმა შეძლოს ცვლილებების შეტანა, რა. არსებობს ესეთი conveys law, ანუ conveys კანონი, წესი, ხო, რომელიც ამბობს, რომ ესე იგი, software-ი ემსგავსება იმ ორგანიზაციას, რომელიც მას ქმნის, ხო? და შესაბამისად, შენ თუ ამ გინდა, რომ microservice-ული არქიტექტურა კონდეს, მაგრამ შენი ორგანიზაცია არ კორელირებს ამ შენს არქიტექტურასთან, ხო? და იმ კომპონენტებს, რომლებსაც ვილაპარაკეთ, ჩვენ არ შესაძლებელი გუნდები, შესაბამისად არ გამოგვივა microservice-ული არქიტექტურა, ანუ ორგანიზაციული ცვლილებაც გჭირდება, ხო? ხო, და ნუ მაგას კიდევ ბევრი სხვადასხვა თვისება, სხვადასხვა ის ფაქტორები ემატება, ნუ სადღაც 10-მდე არის ფაქტორი, ერთ-ერთ მნიშვნელოვანს, რომელსაც მე კიდე აღნიშნავდი, რომელიც ძალიან ხშირად შეცდომით ხდება, ის რომ სერვისების უნდა კონდეთ თითოეულს თავისი მონაცემთა ბაზა, რა, ანუ უნდა იყვნენ decentralized data management, ქვია ამას high level-ზე. და ბანალურად ნიშნავს იმას, რომ shared database pattern-ი არ უნდა გამოვიყენოთ, anti-pattern-ი არ უნდა გამოვიყენოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვა ორი სერვისი ერთმანეთში არ უნდა ცვლიდეს ინფორმაციას მონაცემთა ბაზის საშუალებით, ხო? ანუ არ უნდა არსებობდეს რაღაც ინფორმაცია, რომელიც ერთი სერვისიდან მეორეში არა API-ს, არამედ ბაზის გავლით მოხდება, რა. ხო, ეს იყო, ნუ აი ის თვისებები, რომ აი მე მინდოდა მეთქვა, რომ არა მონოლითი არ ნიშნავს იმას, რომ უკვე microservice-ი ხარ, რა. ანუ შუაში არის ძალიან, ესე იგი, ბნელი, ნაცრისფერი სივრცე და მანდ თუ მოხდი, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გაქვს იმის, რა ქვია, microservice-ების პლუსებით ვერსარგებლობ ბოლომდე და ისე, რა ქვია, მონოლითის მინუსებიც გაქვს, რა. და ანუ ფაქტიურად ოვერჰედია, მაგას ისე ჯობია წახვიდე მონოლითს დაუბრუნდე. ძალიან კაი თემა იყო ეს კონვეის წესი, როცა ახსენე, იმიტომ რომ რაც ბუნებრივად მიდის, რომ ყოველთვის მართლა მაკანონზომიერებს ემორჩილება. ეხლა მექნებოდა ასეთი კითხვა. თუ აი პატარა კომპანიები, რომელიც ეხა იჩეკებიან, რაც აკეთებენ ბევრი პროექტი, მათ შორის ბანკი შიგნით, სიმენსი შიგნით და ძალიან ბევრი პროექტი ქნა, რომელიც ეხლა იქმნება. რა არის ის მიდგომა, როგორც იტყვი, rule of thumb, რო მონოლითურით დაიწყონ მაგათად MVP-ს აგება, თუ თავიდანვე დაიწყონ microservice-ულზე ფიქრი, აი რა პლუს მინუსები უნდა გათვალონ პირველივე ნაბიჯებზე. გიორგი, შენგან რო დავიწყოთ და მე ლევანიც დაამატებს. ხო, მე ორ rule of thumbs გამოვყოფდი. მაგ გადაწყვეტილების მიღება სხვათაშორის მე მიწევს ხოლმე ზოგჯერ, იმიტომ რომ რაღაც თუ იწება რაღაც ბიზნესი ჩამახედებენ ხოლმე და მეტყვიან, აბა რას გვირჩევ, რა. და ორი კრიტერიუმი მაქვს ხოლმე მანდ, რა. ერთი კრიტერიუმი ის არის, რომ არის თუ არა established domain model-ია. რას ნიშნავს ეს, რა? ანუ თვითონ აი ეს ჯგუფი, რომელიც იწყებს software-ის აშენებას, იცნობს თუ არა კარგად ბიზნესს,
რომელშიც რომლისთვისაც ქმნის software-ს რა. ანუ ძალიან ხშირად არის რომ მაგალითად ამ ჯგუფს აქვს უკვე გამოცდილება, რა ვიცი, third party software-თან ამ სფეროში, ან მაგალითად თვითონ აქვს გაკეთებული რაღაც ძველი პროდუქტები, რომლითაც მუშაობენ, ან რა ვიცი, თვითონ მოდიან ამ დომენიდან და ამ დომენს ძალიან კარგად იცნობენ, ხო? აი მაგალითად ბანკის შემთხვევაში რა ვიცი, საბარათე ბიზნეს იცნობენ თავი დან ბოლომდე, იმიტომ რომ ამას აკეთებდნენ წლების განმავლობაში, წლების განმავლობაში. სამედიცინო ბიზნესში არის, რომ მაგალითად აი დიაგნოსტიკის software-ს იცნობენ თავიდან ბოლომდე და ახლა აშენებენ, ასე ვთქვათ, ამ software-ს, ხო? მაგ შემთხვევაში არის ეგრეთწოდებული established domain მოდელი, ამათ მას ზუსტად იციან სად არის მაგათი subdomenები, ამ subdomenებს შორის საზღვრები, როგორ მოახდინონ დეკომპოზიცია და ასე შემდეგ. ეგ არის პირველი, ესე ვთქვათ, check mark-ი მიკროსერვისებისკენ წასასვლელად. მეორე check mark-ი არის, რომ გუნც აქვს თუ არა მიკროსერვისებთან გამოცდილება, ხო? და თუ ეს ორივე check mark-ი გაქვს, ანუ შენს domain model-ს კარგად იცნობ და გუნც აქვს გამოცდილება მიკროსერვისებთან მუშაობის, ანუ შესაბამის ინფრასტრუქტურას ფლობს, თუ links ფლობს, ხო? მაშინ არ არის, მაშინ პირდაპირ დაიწყონ მიკროსერვისებით წერა, ხო? იმის ალბათობა, რომ რაღაც კარგს გაარტყავენ, ძალიან დიდია. თუ ეს ორი მოცემულობა არ გვაქვს, ცალსახად ვურჩევდი გუნდს, რომ minimal viable product-ი ან საერთოდ პირველი ვერსიაც გააგდონ ბაზარზე. როგორმე. ანუ იმ მიდგომით, რა მიდგომაც თვითონ მიაჩნიათ სწორი, რა მიდგომაც ესმით და რაც თავარია პარალელურად დაიწყონ იმ პარალელურად დაიწყონ უკვე იმეების, რა ქვია, ნორმალური domain model-ის შექმნა თავში და ნელ-ნელა მიკროსერვისებზე გადაწერა რა. ამ ეს იქნებოდა ჩემი, ასე ვთქვათ, rule of thumb. ლევან, რა მისხარ დაამატებდი? კი ბატონო, ანუ საინტერესოდ გაშალა, რა თქმა უნდა, გიორგი, მესაუბარი და ახლობთ იგივე მოსაზრებები მაქვს მეც. ერთი რასაც დავამატებდი, რომ პრინციპში დომენის წოდნა არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი, ანუ გუნდს უნდა ქონდეს გარკვეული ხედვა თუ როგორ აპირებს ამ სისტემის განვითარებას, რა. და თუ ესეთი ხედვა არ გააჩნია და ვთქვათ ეს ხედვა უნდა დაიდოს მას შემდეგ, რაც MVP ექნება, უმჯობესია რომ ეს MVP გააკეთოს სწორედ მონოლითური არქიტექტურით, იმიტომ რომ ეს არქიტექტურა უფრო არის, ვთქვათ, მარტივი, უფრო მარტივად არის შესაძლებელი ბევრი რაღაცის დეველოპმენტი, ასევე დიპლოიმენტი და ასე შემდეგ. მოკლედ აღარ დავკონკრეტდები. თუმცა თუ უკვე აქვს მნიშვნელოვანი გამოცდილება, ვთქვათ, აქვს დომენის კარგი ცოდნა, მით უმეტეს აქვს ინფრასტრუქტურა და ამაზეც იმედია აი შემდგომში ვისაუბრებთ, ვთქვათ, რა ინფრასტრუქტურა გვჭირდება მიკროსერვისებისთვის, ხო, მაშინ პრინციპში რა თქმა უნდა მიკროსერვისული არქიტექტურით უნდა წავიდნენ რა. მაგრამ თუ ვთქვათ არ აქვთ ეს ზუსტი ხედვა ჩამოყალიბებული მომავალში, როგორ აპირებენ ვთქვათ განვითარებას, უმჯობესია რომ ალბათ სწრაფად და ეფექტურად უფრო გააკეთონ ვთქვათ მონოლითური აპლიკაცია, მიიტანონ ეს მომხმარებლამდე, მიიღონ ფიდბექი, ჩამოყალიბდნენ გარკვეულ ხედვაზე და უკვე როცა ვთქვათ დეველოპმენტის პროცესის scale out იწყებენ, როცა უკვე ვთქვათ ფიქრობენ, რომ აი დამატებითი გუნდები უნდა ჩავართოთ ჩვენ ამ პროდუქტის დეველოპმენტში და ასე შემდეგ, აი უკვე აქ გადადგან ნაბიჯები იმისთვის, რომ უფრო კარგად გაიაზრონ თავიანთი დომეინი, იქ რა ვიცი, განსაზღვრონ რაღაცა საბდომენები და ასე შემდეგ, და ამის შესაბამისად უკვე გააკეთონ target რაღაც მიკროსერვისული არქიტექტურის მონახაზი და დაიწყონ დეველოპმენტი. ეს იქნებოდა, ესე ვთქვათ, ჩემი ხედვაც პრინციპში, გიორგიმაც დაახლოებით იგივე საკითხებზე ისაუბრა, რა თქმა უნდა. TBC-ში ამ მიმართულებით რა სიტუაცია არის? ანუ აქ რამოდენიმე კითხვა იბადება. ანუ რამდენი ხანია ვთქვათ მიკროსერვისული არქიტექტურის ათვისება დავიწყეთ და როგორ ხდება გადაწყვეტილების მიღება? უკვე მოვისმინეთ ვთქვათ რის საფუძველზე უნდა ავიღოთ მაგალითად, მაგრამ დამატებით, აი TBC-ის დომენი უკვე ხო არსებული პროექტები რაც არის ეგ ხო ძალკე გასათვალისწინებელი ფაქტორია, მანდ როგორ არის, მე მგონი შეგვიძლია გითხრა. კი ბატონო, TBC-ის შემთხვევაშიც, ანუ მიკროსერვისული არქიტექტურის შემოტანა ჩვენს ესე რა ვთქვათ არქიტექტურაში, ამ მისი მთავარი მიზანი და მიზეზიც იყო ის, რომ გსურს, რომ ჩვენს მომხმარებლებს სწრაფად და უწყვეტად მივაწოდოთ ჩვენი პროდუქტები და სერვისები.
ეს პირველ ყოვლისა გულისხმობს, რომ სწრაფად მოახდინოთ მათ ფიდბექსზე რეაგირება, მათ უკვე კავშირზე, მათი პრობლემები, თქვა თუ ის ხარვეზები, რაც სოფტვეერში ყოველთვის არსებობს ხოლმე, დროულად და სწრაფად გადავწყვიტოთ, ასევე ახალი სიახლეები სწრაფად მივაწოდოთ და სწორედ ეს განაპირობებს, რომ ანუ ხე ბანკში საკმაოდ დიდი ინფრასტრუქტურა, ანუ გულისხმობ, რომ ბევრი სისტემები გვაქვს და საჭირო არის ამ სისტემების დეველოპმენტის გაშლა გუნდებში, რომ უფრო სწრაფად გადავწყვიტოთ გარკვეული საკითხები. აქედან გამომდინარე, არქიტექტურაც აუცილებლად უნდა უწყობდეს ამას ხელს, იმისთვის რომ ეფექტურად გავაკეთოთ ეს ყველაფერი, აუცილებელი იყო თქვა მიკროსერვისული არქიტექტურა ზე გადავსულიყავით. ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ ბანკში დისტრიბუციული არქიტექტურა უკვე წლებია რაც გვაქვს და ანუ ეს რაღაც არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ბანკში რაღაც ერთი დიდი მონოლით სისტემა ქონდა და ყველაფერი აკეთებოდა. თუმცა ის დისტრიბუციული არქიტექტურაც კი რაღაც ნაწილობრივ შეიცავდა მაინც მოკლედ მონოლითებს, გარკვეულ, ასე რომ ვთქვათ, მსხვილ ჯგუფებს, ფუნქციონალის მსხვილ ჯგუფებს, რომლის დეკომპოზიციასაც ვაკეთებთ და მის ტრანსფორმაციას მიკროსერვისულ არქიტექტურაზე. აქ მოკლედ მიზანი პრინციპში რაც ვახსენე ეს არის, რაც შეეხება იმპლემენტაციის დეტალებს შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, აი მონოლითიდან მიკროსერვისებზე გადასვლა საკმაოდ გამოწვევა არის და აქ რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სერვისის უწყვეტობა შევინარჩუნოთ, მომხმარებლებს ეს რაღაც ნეგატიურად არ აისახოს. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა მიდგომა არსებობს სხვადასხვა მონოლითიდან ვთქვათ მიკროსერვისზე ტრანსფორმაციის. ჩვენს განსხვავებულ სისტემებში სხვადასხვა მიდგომას ვიყენებთ, თუმცა ერთ-ერთი პატერნი შემიძლია ვახსენო, რაღაც პატერნივით ჩამოყალიბდა, რომელსაც ვთქვათ ხშირად ვიყენებთ ხოლმე რაღაც ორეტაპიან ტრანსფორმაციას. პირველი ეს რა რითიც ვიწყებთ ხოლმე, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ვთქვათ, როდესაც გვაქვს რაღაც კომპლექსური დომეინი, ვაანალიზებთ მას და ერთ-ერთ კონკრეტულ ფუნქციონალურ კონტექსტს გამოვყოფთ და მისი მოდელის გაანალიზება ხდება, რა თქმა უნდა, თავიდან, იმიტომ რომ თქვათ ის მონოლითური სისტემა შეიძლება რაღაც წლების განმავლობაში იქნებოდა, ის მოდელი შეიძლება მთლად აღარ არის თქვათ რეალობას უფრო კარგად მორგებული, ამიტომ ხდება მისი გადაანალიზება პირველ რიგში. ამ მოდელის შესაბამისად უკვე ხდება შემდეგ API დიზაინის შემუშავება, ანუ API ინტერფეისის შემუშავება. აქ იგულისხმება, როგორც ვთქვათ, ამ ესე ვთქვათ ფუნქციონალური კონტექსტის შესაბამისი რესურსების იდენტიფიკაცია, ხო, API რესურსების, იმის შესაბამისი ვთქვათ request response მოდელები და ასე შემდეგ. და პირველ რიგში იქნება სწორედ ეს API ინტერფეისი. ხდება მისი იმპლემენტაცია. იმპლემენტაციაში, რა თქმა უნდა, ყველაფერი შედის, ესე ვთქვათ, ყველა ის ლოგიკა იქნება, ეს ვალიდაციის ლოგიკა და ასე შემდეგ. უბრალოდ საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე ეს ახალი სერვისი, მიკროსერვისი მონაცემს კვლავ ინახავს ძველ მონოლითურ სისტემის storage-ში. და ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ჩვენ გვინდა რომ პარალელურად შეგვეძლოს გაუშვათ ახალი მიკროსერვისიც და იმ მონოლითურ სისტემაში შენარჩუნებული იყოს ის ფუნქციონალი და ხელმისაწვდომი იყოს ჩვეულებრივ იმ ოპერაციები, თქვათ იქნება ეს API ოპერაციები თუ თქვათ რაღაც ფრონტენდიდან წამოსული ოპერაციები. ხო, და ამის თავი მიზეზი რატოა? ანუ გვინდა რომ თქვათ დავრწმუნდეთ, რომ ეს ახალი სერვისი გამართულად მუშაობს, მისი ეტაპობრივი როლაუთი გავაკეთოთ. როლაუთის კრიტერიუმი შეიძლება სხვადასხვა იყოს, შეიძლება რაღაც ფილიალების მიხედვით განსაზღვროთ, თქვათ რომელ ფილიალში გაუშვებთ ამას. Friends and family მიდგომა მაგალითად, რომ თქვათ ჯერ თანამშრომლებს და მოკლედ შიდა აუდიტორიას გავაცნოთ ეს ახალი სერვისი. დავრწმუნდეთ, რომ თქვათ გამართულად მუშაობს და იმ მოთხოვნებს აკმაყოფილებს, რაც წინასწარ გვაქვს განსაზღვრული. ოღონდ ეს ისე არ გავიგოთ, რომ თქვათ ეს გატესტილი არ არის, რა თქმა უნდა, ტესტირების ავტომატიზაციას მნიშვნელოვან ყურადღებას ვაქცევთ, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია, რომ თქვათ რეალურ გარემოზე დავაკვირდეთ მიკროსერვისის ქცევას. და მას შემდეგ, რაც თქვათ დავრწმუნდებით, რომ გამართულად მუშაობს ყველა ის ვალიდაცია და ასე შემდეგ, ყველაფერი ადგილზეა, უბრალოდ storage-ი გამოიყენება თქვათ კვლავ ძველი მონოლითური სისტემის და მათ შორის მონოლითურ სისტემაზე კვლავ ხდება მიმართვები, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სისტემების თუ უშუალოდ frontend-ის მხრიდან. მეორე ეტაპი გულისხმობს უკვე მთლიანად, აი გიორგიმ რაც ახსენა წეგან, რომ აუცილებელია, რომ მონაცემთა ბაზა საბოლოო ჯამში ჩახსნათ, ესე რომ ვთქვათ, მონოლითურ სისტემას და ცალკე მიკროსერვისი თავისი storage-ი კონდეს.
მეორე ეტაპზე ხდება სწორედ ამ ხრივაც გამიჩნა, ანუ ცალკე მონაცემების დაბაზის გამოტანა და მოკლედ მიკროსერვისი უკვე თავის მონაცემთა ბაზას აკითხავს და აქ აქვს მთელი ეს ინფორმაცია. და თუმცა ამით არ მთავრდება, ესე რომ თქვა, ეს ანუ აქ კიდე ერთი გამოწვევა რჩება, რომ იმ მონოლითურ სისტემაში კვლავ რჩება თქვა სხვა სხვა ფუნქციონალი, რომელიც ჩვენი ამ იმ ფუნქციონალის თქვა მონაცემებს იყენებდა, რომელიც ჩვენ ცალკე მიკროსერვისის სახით გავიტანეთ, ხო? აქ შეგვიძლია გამომიჩნოთ თქვა გამოყენების სტილი, თქვა კომანდის კუთხით გამოყენება, თქვა რაღაცის დამატება, ცვლილება და შემდეგ, არ კვერინგის ნაწილი. კომანდს ძალსახად თქვა ახალ მიკროსერვისზე გადმოვრთავთ, თუმცა კვერინგის ნაწილი საკმაოდ კომპლექსური არის და მონოლითურ სისტემაში განსაკუთრებით თქვა რაღაც ერთი ფუნქციონალი შესაბამისი თქვა იქ რაღაცა ცხრილები თუ ვიუები შეიძლება პირდაპირ ჯოინს აკეთებდეს თქვა მეორე ფუნქციონალი შესაბამის ცხრილებზე და ვიუებზე. ამიტომ ესე პირდაპირ მათ ვერ გამოვაცლით, ესე რომ თქვა. ამიტომ გვაქვს ივენთების საშუალებით ეს უკუსინქრონიზაციები, ანუ აკეთებთ თქვა ახალი მიკროსერვისებიდან ივენთების გენერაციას, რომლის მეშვეობითაც ჩვენ სწორედ აი ძველ მონოლითის ცხრილებში და მოკლედ აი მონაცემთა ბაზის სტრუქტურებში ვავსებთ, ესე რომ ვთქვათ, ისევ ინფორმაციას, რომ მონოლითში დარჩენილმა ფუნქციონალმა, რომელიც ჯერ არ გადმოგვიტანია, ხო, მიკროსერვისებს, ესე ყველაფერს ვერ გადმოვიტანთ, რაღაც big bangs ვერ გავაკეთებთ, ეტაპობრივად ვაკეთებთ ამასაც, რა თქმა უნდა, რომ ვთქვათ, იქ მონოლითში კვლავ გააგრძელოს ფუნქციონირება. პრინციპში ეს არის ორი ეტაპიანი, ესე რომ ვთქვათ, ტრანსფორმაცია. და ხო, როდესაც თქვა თლიანად სისტემას უკვე გადავიყვანთ მიკროსერვისებზე, შემდეგ რა თქმა უნდა ესეთი სინქრონიზაციის კომპონენტებიც ჩაიხსნება თქვა და ესეთი რაღაცები აღარ გვექნება, თუმცა ეს პეტერნი, ესე რომ თქვა, საკმაოდ კარგ შედეგს გვაძლევს. შეიძლება ისეთი სწრაფი არ იყოს, როგორც ნულიდან რო დაწერო მიკროსერვისი, თუმცა ეს გვაძლევს საშუალებას, რომ სერვისის უწყვეტობა გქონდეს, ასევე ეტაპობრივად გავაკეთოთ როლაუთი და გუნდზეც არ იყოს ძალიან დიდი სტრესი, როდესაც თქვათ რაღაც კრიტიკული ფუნქციონალი გამოგაგდა მთლიანად და აკეთებ ამ ხელა დიდი რაოდენობის თქვათ მოხმარებლების გადართვას, მაინც გარკვეულწილად სტრესული არის და თქვათ ამგვარად უფრო საშუალება გაქვს, რომ ეტაპობრივად მიიტანო ეს პროდუქტი შენ მოხმარებლამდე და დარწმუნებული იყო, რომ სერვისის უწყვეტობა შეინარჩუნებ. ეს არის პრინციპში თქო ჩვენი გზა ამ ხრივ მიკროსერვისულ არქიტექტურაზე ტრანსფორმაციის. საინტერესო პროცესი ყოფილა, ანუ არ ვიცოდი ეს ასეთ დეტალებში და ძალიან დავაინტერესა, ანუ წარმოვიდგინე, რომ არ მიმუშავია მიკროსერვისებზე, რომ მუშაობდი მიკროსერვისებზე, ჩემი ბუნებრივი იმიდან გამომდინარე, რომ არ მომიწია. ძალიან ყოფილი ვიქნებოდი ასეთ რაღაც სიახლეებში, რომ ვიყო მუდმივად. ძალიან კარგი რაღაც ახსენე ივენთებზე, რომელიც მგონი ცალკე იმსახურებს რაღაც კითხვას და გაშლას, იმიტომ რომ ყველაზე ხშირად ნახსენები თემა არის და არ ვიცი რამდენი, მაგრამ მარტინ ფოულერის ვიდეოები რაც არის YouTube-ზე, რაც event driven design-ზეა, საერთოდ რაშიც კი ივენთი სიტყვა ურევია, მე მგონი ყველას აქ ნანახი და მაინც ხშირად არასწორად არის გაგებული. გიორგი, რო გაგვაცნო ზოგადად ეს event driven design-ის რა არის განმარტება და რა არის ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები, როდესაც მიკროსერვისებში გვინდა რომ ასეთი სტრუქტურა ქონდეს. ეგ თავისთავად ერთ-ერთი კი არა, ალბათ პოდკასტების სერიის თემა შეიძლება გახდეს, event driven სისტემები, ხო? ვისაც აინტერესებს, ახლა ციგნს დავასახელებ მე, რომელიც პირადად მე ვისაც ვურჩიე და ვინც ეს ციგნი წაიკითხა, მოვიდნე ჩემთან და მე დიდი მადლობა მომიხადეს და თქვენს რო თვალე აგვეხილაო და სხვა შორს რამოდენიმე ვიცნობ, რომლებმაც აი პრინციპში მაგითი კარგი event driven სისტემები აშენეს უკვე, რომელიც production-ში არის. ციგს ქვია designing event driven systems concepts and patterns for streaming. Ben Stepfordi არის ავტორი, ხო? არ ვიცი, ახალი ციგნი არ არის. და ნუ პრინციპში მე უკვე ვიყავი ჩართული event driven სისტემების განვითარებაში, როდესაც მაგ ციგს წავაწყდი და ბევრი რამე დამილაგა უბრალოდ თავში რა. ეხა ცოტათი მანდაც ასე ვთქვათ სპექტრი გვაქვს ისევ რა. არის სისტემები, სადაც უბრალოდ
საერთოდ რას ნიშნავს ეს რა? ანუ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ request response pattern-ი microservices-ებს შორის რა, როგორც წესი, ხო? ანუ კლასიკური REST events იცის, ან JSON over HTTP, ვისაც გამოუყენებია, ან უბრალოდ RPC, ეს იმას ნიშნავს, რომ მაქვს ერთი სერვისი, რომელსაც რაღაცის გააკეთება თვითონ შეუძლია, ანუ მას რომ იმართავენ, რაღაცას გააკეთებს თვითონ, მაგრამ რაღაც მომენტში თვითონ ვერასრულებს ამ დავალებას ბოლომდე, ჭირდება დამატებით ინფორმაცია, ან დამატებით სამუშაო უნდა შეუსრულოს ვინმე მეზობელმა კომპონენტმა, ანუ მეზობელმა სერვისმა და აკეთებს calls მეზობელ სერვისზე, ხო? მე ის თავისთავად აკეთებს კიდევ მეზობელ სერვისზე calls და ასე შემდეგ და რაღაც მომენტში მოდის შედეგები უკან ამ სერვისში, ეს შედეგები ერთმანეთში კოცდება და უბრუნდება ამ გამომძახილებას. ეს არის ეგრეთ წოდებული request response pattern-ი, რომელიც მუშაობს და ძალიანაც ჩვეულებრივი და ბუნებრივი არის ადამიანისთვის. მაგრამ იწევს იმას, რომ სერვისები ერთმანეთს უნდა იცნო. ხო? ანუ შენ რო შეგმოგავს ფუნქციონალობა სისტემაში, ხო? დამატებითი ფუნქციონალობა. აი მაგალითად ძალიან მარტივი მაგალითი არის, მე მაგალითად ვაკეთებ გადარიცხვას, ხო? და ამ გადარიცხვაში ჩართული არის, რა ვიცი, კონვერტაცია, მაქვს კონვერტაციის სისტემა, მაქვს სისტემა, რომელიც უშუალოდ ამ გადარიცხვას აკეთებს და უცებ მოვიდა ჩემთან პროდუქტ ოუნერი და მე უნდა ვიცი რა აი ეს ყველაფერი რომ მოხდება, მჭირდება რომ აგრეთვე გაკეთდეს გაიგზავნოს იმეილ შეტყობინება მომხმარებელთან. რა ძალიან მარტივი მაგალითი არის იმის თაობაზე, რომ მისი გადარიცხვა პლუს კონვერტაცია კარგად შესრულდა, ხო? და ამ ფუნქციონალობის დასამატებლად, ხო, მე ცხადია, უნდა დავამატო იმეილ სერვისი, რომელიც ამ იმეილს გააგზავნის, ხო? შესაბამის შემთხვევაში, მაგრამ იმეილ სერვისს ვიღაცამ უნდა მისცეს ეს დავალება. შესაბამისად, მჭირდება კიდევ ერთი ცვლილება, აი ამ ორკესტრატორ სერვისში, რომელიც აძლევდა დავალებებს, მაგალითად გადარიცხვის სერვის, იმის, რა ქვია, კონვერტაციის სერვისი და ის კიდევ ერთ დავალებას მისცემს, მაგალითად იმეილ სერვისს, ხო? ასეთი ტიპის ხო და ესეთი რაღაცა იწევს ამ სერვისების ლოგიკურ კაპლინგს. ანუ შეიძლება API-ები იდეალურად გამართული ქონდეს, მაგრამ რაღაცა ცვლილების შემოსატანად გჭირდება მაინც ერთზე მეტი სერვისის მოდიფიკაცია, რა მათ შორის არის ლოგიკური კავშირი. ამ ლოგიკური კავშირების მოხსნის ძალიან კარგი მეთოდი არის სხვა პატერნზე გადასვლა, ანუ ორკესტრაციიდან ქორეოგრაფიაზე გადასვლა. ანუ ორკესტრაცია, როდესაც დირიჟორი დგას და მთელს გუნდს ეუბნება რა ვინ რა უნდა გააკეთოს, და ქორეოგრაფია არის, როდესაც მოცეკვავეები აბსოლუტურად სინქრონულად ერთ ცეკვას ასრულებენ, ხო? თითოეული თავისთავად, მაგრამ არავინ არავის არაფერს არ ეუბნება. ისინი უბრალოდ ერთმანეთს უყურებენ და ერთდროულად ერთ საერთო საქმეს აკეთებენ, ხო? და მაგისთვის საჭირო არის message bus-ი, ხო? ანუ რაღაც ასე ვთქვათ, კომპონენტი, სადაც თითოეული კომპონენტი, რომელიც სერვისი, რომელიც რაღაც მას მე რაც რაღაცას გააკეთებს, ჩააგდებს message-ს ყველასათვის, რომ იცი რა, მე კონვერტაცია წარმატებულად გავაკეთე. მეორე თვის, შენ თუ კონვერტაცია წარმატებულად გააკეთე, მაშინ მე უკვე შემიძლია გადარიცხვის გაკეთება. ბამ, გააკეთებს გადარიცხვის. მესამე ნახავს, კონვერტაციაც გაკეთებულია, გადარიცხვის გაკეთებულია, რა მეშლის ხელს მე, რომ შეტყობინება გაუგზავნო, იმეილ შეტყობინება გაუგზავნო მომხმარებელს. ამ შემთხვევაში, ესე იგი, შეიძლება აი ამ იმეილის გაგზავნის ფუნქციონალობის ჩამოკიდება მთელ სისტემაზე ისე, რომ სხვა სერვისებში ცვლილებები არ შევიდოთ. არ შევა რა. ხო და ეს არის პრინციპში ერთ-ერთი ცენტრალური იდეა ამ event driven architecture-ის, ხო? ეს არნიშნავს იმას, რომ მე შემიძლია აუცილებლად ყველა ბიზნეს ოპერაცია ამ პარადიგმაზე უნდა გადავიყვანო, რა. შეიძლება სისტემის ნაწილები გადავიყვანო ამ პარადიგმაზე და ამ პარადიგმაზე თუ გადამყავს სისტემები, სხვადასხვა ლევანმაც ახსენა ერთ-ერთი მთავარი მუღამი მაგისი ყველაფრის არის, რომ ეგრო შევძლო უნდა გავაკეთო command query separation. ანუ ის ბრძანებები, რომლებიც მე შემომდის რაღაცა
რაღაცა მის რა ქვია ბიზნეს ოპერაციის შესასრულებლად უნდა იყოს იმ ოპერაციებისგან გამოყოფილი ძალიან კაფეოთ რომლებიც აკეთებენ ინფორმაციის მოპოვებას ხო მხოლოდ ამ შემთხვევაში შევძლებ მე ამ სისტემის event driven pattern-ზე გადაყვანას და ეს არის ის რაც მე მაძლევს კიდევ დამატებით პლუსებს და მე შემიძლია ასე ვთქვა დანარჩენი სისტემის უცოდინრა დანარჩენ სისტემაში ცვლილების შეტანის გარეშე კიდევ ერთი რაღაცა დამატებით სერვისი ჩავუმატო ან ჩავანაცვლო. კარგი. მოდი ახლა ლოგიკური ბმა იქნება რომ ვისაუბროთ ინფრასტრუქტურაზე. აი ამ ხელა ასე მიკროსერვისულ არქიტექტურას სადაც უნდა გქონდეს ანუ ყველა ცალცალკე ბაზები, ეს შიდა კონექშენები, უსაფრთხოება რა თქმა უნდა. აი ყველაფერს რა სტრუქტურა უნდა იჭერდეს. და როგორი არის დღეს მსოფლიოში ამის კარგი პრაქტიკები. ეს იქნება მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მსმენელისთვისაც. ლევან, აი რო დავიწყოთ მაგალითად TBC ბანკის მაგალითზე ჩვენთან რა ხდება მიმართულებით. კი ბატონო, ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხი არის. იმიტომ შესაბამის ინფრასტრუქტურის გარეშე მიკროსერვისულ არქიტექტურისზე გადასვლა არის ძალიან ასე ვთქვათ, სახიფათო და უფრო რთული, მე ვიტყოდი. პირველი ალბათ ინფრასტრუქტურის კუთხით რაც ვახსენეთ, აი გიორგიმაც ახსენა არის message bus-ი, რომელიც აუცილებელია იმისთვის რომ მოახდინოთ ამ ერთი მიკროსერვისის მიერ დაპაბლიშებული ივენთების დისტრიბუცია ეფექტურად სხვადასხვა მიკროსერვისებზე და უზრუნველყოთ თქვათ ამ publish subscribe ფუნქციონალი, ასე ვთქვათ, რომ თქვათ subscribe-ი გააკეთოს თითოეულმა სისტემამ მისთვის საინტერესო სისტემამ, მისთვის საინტერესო ივენთების. ეგ არის ერთ-ერთი, მოგვიცა აუცილებელი ალბათ კომპონენტი. მეორე არის ზოგადად რო ვთქვა DevOps პროცესი, გამართული DevOps პროცესი. ძალიან მნიშვნელოვანია აქ. აქ შეიძლება დავიწყოთ აი ელემენტარული source control-დან მაგალითად, რომ source control-ში გამართული იყოს workflow. ძალიან ელემენტარული საკითხია თითქოს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე აქედან ამის შემდგომი ნაბიჯი ალბათ არის გამართული pipeline-ები. იმისთვის რომ თქვათ ავტომატურად იბილდებოდეს, ამიტომ ავტომატურად ხდებოდეს თქვათ კოდის ხარისხის შემოწმება. აუცილებელი არის ასევე ტესტირების ავტომატიზაცია, ვინაიდან თქვათ ესეთ დისტრიბუციულ გარემოში კიდე უფრო რთული ხდება თქვათ რაღაც ტესტირება, ანუ რაღაც end to end ტესტირება საკმაოდ რთულია, ამიტომ აუცილებელია თქვათ იზოლირებულად გავტესტოთ მოკლედ ეს ჩვენი სერვისები. და ავტომატური deployment-ი. Deployment-საც აკაც თქვათ ეს საბოლოო ჯამში DevOps გამართული DevOps-ი გულისხმობს თქვათ შესაბამის DevOps პლატფორმის არსებობას და TBC-შიც რა თქმა უნდა გვაქვს ესეთ DevOps პლატფორმა და deployment-ის კუთხითაც მნიშვნელოვანია რომ ჩვენი ეს მიკროსერვისები ასევე რაღაც გიგანტურ დიდ სერვერებზე კი არ იყოს განთავსებული, არამედ ინფრასტრუქტურულადაც იზოლირებულ გარემოში, ანუ დღეს ძალიან პოპულარული არის თქვა კონტეინერების გარემო, ხო თქვა Docker-ი უკვე ყველამ რაღაც ბევრმა იცის თქვა რა არის Docker-ი და Kubernetes-ი და სწორედ ამ ტექნოლოგიებს ვიყენებთ ჩვენს Kubernetes კლასტერზე ვანთავსებთ ჩვენს მიკროსერვისებს და ეს საშუალებას გვაძლევს რომ სწრაფად მოვახდინოთ ასევე ჰორიზონტალური მასშტაბირებაც. უშუალოდ ამ თქვათ სერვისის ტელემეტრიაზე და მონაცემებზე დაყრდნობით, მის დატვირთვაზე დაყრდნობით მოახდინოთ scale-out-ი და ეფექტურად უპასუხოთ ესე ვთქვათ გაზდილ მოთხოვნას, რომელიც შეიძლება რაღაც პერიოდში, თქვათ სეზონურობიდან გამომდინარე თუ დღის განმავლობაში თქვათ რაღაც პიკებიდან გამომდინარე, უფრო ეფექტურად უპასუხოთ მოთხოვნას და ეფექტურად ვაკეთოთ scale-out-ი. ერთ კიდე რასაც დავამატებდი, განსაკუთრებით ნებისმიერ დისტრიბუციულ არქიტექტურაში, მათ შორის არა მარტო მიკროსერვისულ არქიტექტურაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს distributed tracing-ს, telemetry-ს, იმისთვის რომ თქვათ აი მონოლითურ აპლიკაციას შეცდომის აღმოჩენა ძალიან მარტივია, ხო შეცდომა ფიქსირდება, აი რაღაც log-შივე გვაქვს რაღაც stack trace-ი, შეგვიძლია ვნახოთ რა ვიცი line-ების დონეზეც კი სად მოხდა რაღაც შეცდომა. და დისტრიბუციულ სისტემაში ეს კიდე უფრო რთულია, იმიტომ რომ აი გიორგი მახსენა რომ თქვა თუ request response pattern-ით მიუდივართ და თქვა თქვა აქვს ბევრი გამოძახებები ჯაჭვურად
არ არის აუცილებელი თქვა ეს შეიძლება რაღაც ასინქრონული request response-იც კი იყოს თქვა რაღაც request reaction-საც ეძახიან ამ პატერნს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მოკლედ ერთი რაღაც ბიზნეს ოპერაციის შესრულება, როდესაც სხვადასხვა სერვისის მხრიდან გარკვეულ ოპერაციების შესრულებას გულისხმობს, საჭიროა ვიცოდეს თითოეული ამ სერვისში რამდენად როგორია პერფორმანსი, სად ფიქსირდება პრობლემა, თქვა რომელ სერვისს რა დროს ჭირდება და ამისთვის აუცილებელია მოკლედ distributed tracing-ის და აგრეგირებული ტელემეტრიის ქონა. თითოეული მიკროსერვისიდან ეს ტელემეტრია უნდა აგრეგირდებოდეს და ერთიან ხედვა უნდა გქონდეს, რომ საბოლოო ჯამში, თქვა შენი request-ი შენი მომხმარებლიდან თითოეულ სისტემამდე და უკან მე ისე მომხმარებელთან პასუხი რა გზას გადის, როგორ გადის და რა ნაწილში უჭირს ესე რა თქვა, რა ნაწილში არის კარგად, რომ ადეკვატურად მოახდინო ამის რეაგირება და პრინციპში პრევენციაც კი რა, რაც შეიძლება თქვა ამ რომელიღაც სერვისის დეგრადაცია ხდებოდეს და პრევენციულად რო ჩაერთო და გამოასწორო ეგ სიტუაცია. ეგეც არის ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი და რა თქმა უნდა ამ კუთხითაც გვაქვს შესაბამისი პლატფორმა TBC ბანკში და ესე ძალიან გვეხმარება, რომ ეფექტურად მართოს გავსი პროცესები. გიორგი, ამ თემაზე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი მაგალითიც გინახავს ინფრასტრუქტურები, რომელიც არასწორად ყოფილა აწყობილი გამართული. აი, თუ გახსენდება ყველაზე ხში, აი რა რჩევას მისცემს მერელს, რა უნდა გაითვალისწინო პირველ რიგში ინფრასტრუქტურის სწორად მოსაწყობად, ანუ რა იქნებოდა ის ტოპ რჩევები. განსაკუთრებით წინა კითხვებზე იყო წინა კითხვა დავსვირო, აი ისინი ვინც ეხლა იყებენ მიკროსერვისებს და შეიძლება რომ არ კონდეთ ძალიან დიდარი გამოსწლება მანამდე დაგროვილი და უნდათ რომ ეხა დაიწყონ, აი მათთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება ეს რჩევები. ხო. ჯერმინდა თქვა რომ აი ეს რაც ლევანმა ჩამოთვალა აბსოლუტურად მნიშვნელოვანი არის, ესე იგი ინფრასტრუქტურის ავტომატიზაცია, ტესტების ავტომატიზაცია და მერე ოპერეიშენის ავტომატიზაცია რა, ანუ ოპერეიშენის ავტომატიზაციაში იგულისხმება ზუსტად ის, რომ ლოგინგი, ტრეისინგი და მონიტორინგი მაქვს რა, იმისი ინფრასტრუქტურის ავტომატიზაციაში იგულისხმება, რომ CI/CD მაქვს გამართული და ტესტის ავტომატიზაციაში ის, რომ ტესტები მაქვს აბსოლუტურად ავტომატიზებული, ანუ ეს მთელი პაიპლაინი თავიდან ბოლომდე უნდა იყოს აბსოლუტურად გამართული. ეს მიაფებს მე ყველაფერს, ხო? მაგრამ მე მართლაც აი შე როგორც თქვი მინახია ანტიპეტერნები, ანუ მინახია პროექტები, რომლებიც ამბობენ რომ ვაიმე ყველაფერი გვაქვს, ანუ CI/CD-ც გვაქვს, ისიც გვაქვს, ესეც გვაქვს და მაინც რაღაცა არ მუშაობს, სად არის პრობლემა. და ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პეტერნი იყო ანტიპეტერნი არის ის, რომ მაგალითად აი მაქვს გუნდი, ეს გუნდი წერს კოდს, ამ კოდისგან მზადდება არტეფაქტი. არტეფაქტი არის მაგალითად, რა ვიცი, შეიძლება ჯარი იყოს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არის კონტეინერის იმიჯი, ხო? და მეორე არის deployment ertheuli, ანუ ის ertheuli, რომელსაც მე იმაში რა ქვია, ვცვლი და რომელსაც ვაკეთებ, რომლის მონიტორინგსაც ვაკეთებ და რომელიც არის მეორე ჩემი operational entity, ხო? და აი ეს 4, რომელიც მე ჩამოვთვა, 1-1-1-1-ში უნდა შესაბამებოს ერთმანეთში. ანუ მე თუ ვმუშაობ ორ რეპოზიტორიზე, მე ამ რეპოზიტორიდან კეთდება, რა ვიცი, მე სამი კონტეინერი, ან რა ვიცი, ერთი კონტეინერი, რომელიც მე დიპლოიმენტის დროს 4 სერვისია და რომელიც სინამდვილეში ერთი ბოქსი არის სადღაც ჩემს დიაგრამაზე, ხო? მაშინ მე ეს 1-1-1-1-ში დამოკიდებულება აღარ მაქვს. და ეს დამოკიდებულება რო გაქვს დარღვეული, ხო? გიჩდება უამრავი სირთულეები რა, უამრავი სირთულეები, ანუ მაგალითად შენ ოპერეიშენში გაქვს დარღვევა და შენ არიცი ოპერეიშენში მონიტორინგში ხედავ რაღაცა პრობლემას და არიცი რომელი სერვისის როლბექი გააკეთო, ხო? და გიწევს რა ვიცი მე სამი სხვადასხვა სერვისის როლბექის გაკეთება წინა ვერსიაზე. იგივე არის მაგალითად, როდესაც 2-3 რეპოზიტორიდან, რომელზეც სხვადასხვა გუნდები მუშაობს, ერთი არტეფაქტი მზადდება და ის არტეფაქტი არის გაფუჭებული, ხო? მერე იწყება ამ გუნდებს შორის იმის დადგენა, რომელმა გააფუჭა ეს ერთი არტეფაქტი. როდესაც დამოკიდებულება არის 1-1-1-ზე, ანუ გუნდი, რეპოზიტორი, შესაბამისი არტეფაქტი, რომელსაც ერთი თავისი API აქვს, რომელსაც ერთი პაიპლაინი აქვს, რომელსაც ერთი deployment არტეფაქტი აქვს, ეგ არის ყველაზე გამართული და ჯამრთელი სიტუაცია.
ხო? ეგ არის მთავარი ანტიპეტერნი, რომელიც მე მინახავს. რადგან რაც რჩევების სახით წავედით და მანამდე გიორგი მახსენა ძალიან კარგი ციგნი, მე მგონი სწორი იქნებოდა, რომ ჩვენ სადაც გვეთქვაი ამ მიმართულებით ციგნები, რომელიც აუცილებლად თუ არა ძალიან დიდი რეკომენდაციით ღირსო წავიკითხოთ და კარგად გავიაზროთ. რა იქნებოდა ეგეთი ციგნებისა რესურსების წყარო შენთვის, ლევონ? სხვათა შორის, აი კონკრეტულად რაღაც მიკროსერვისებზე რო არ გამოვახილოთ, ყურადღება აი სერვის ორიენტირებული არქიტექტურა რო ავიღოთ და მისი პრინციპები და თუ გადავხედავთ ამ პრინციპებს, თქვათ, რასაც თქვათ კლასიკურად სერვის ორიენტირებული არქიტექტურა გვეუბნება, თქვათ, იქ სერვის ავტონომია, აბსტრაქტული კონტრაქტები და ასე შემდეგ, ფაქტორთ ერთ-ერთი არის მოკლედ ის, რასაც დღეს ჩვენ რა პირობებსაც უყენებთ მიკროსერვისულ არქიტექტურას. ამიტომ თომას ერლსა აქვს ძალიან კარგი ციგნი მიკროსერვისებთან დაკავშირებით. ასევე როგორც ვიცი, თომას ერლი არის თვითონ საკმაოდ დიდი ინიციატორია, ეს SOA manifesto-ც არსებობს, ასე რომ ვთქვათ, მანდაც მნიშვნელოვანი კონტრიბუცია აქვს და მოკლედ საკმაოდ კარგად აქვს წარმოდგენილი მიკროსერვისული არქიტექტურა და ზოგადად სერვის ორიენტირებული არქიტექტურის დიზაინი, ვთქვათ, ზოგადად ბიზნეს ფუნქციონალიდან როგორ უნდა დაიწყოთ, როგორ უნდა მოახდინოთ მისი რაღაც ფუნქციონალურ კონტექსტებად დეკომპოზიცია, შემდეგ იქ როგორ განსაზღვროთ, თქვათ, რომელი არის, თქვათ, რაღაცა entity service-ები, იქ რაღაცა პროცესის შესაბამის სერვისები და შემდეგ ამის იმპლემენტაცია გავაკეთოთ, ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ მკითხველისთვის, ვისაც თქვათ აინტერესებს აი ეს ყველაზე ალბათ გამოწვევა რაც არის, მე ვიტყოდი, ყველაზე რთული არის ალბათ ეგ, რომ სწორად და მოახდინო ზოგადად მთლიანად ფუნქციონალის დეკომპოზიცია, რომ თქვათ რაღაც ჭიდრო დაკავშირებული ფუნქციონალი ერთად იყოს და თქვათ დამოუკიდებლობას ხელი რო არ შეეშალოს რა. ამას გაუწევდი ზოგადად რეკომენდაციას და ისე რომ თქვათ აი ნუდაც სერვის ორიენტირებული არქიტექტურის ძალიან ბევრი საინტერესო ციგნი გამოსადეგი არის მათ შორის მიკროსერვისების შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ასეთი პოპულარული მოსაზრებაც არის ხო, რომ მიკროსერვისული არქიტექტურა არ ეს არის სერვის ორიენტირებული არქიტექტურა გაკეთებული კარგად, ხო? და მეც ვეთანხმები, ნამდვილად ეს რაღაც კონცეფციები, რასაც ახლა საუბრობთ, ნამდვილად არ არის ძალიან ახალი, ეს საკმაოდ დიდი ხნის წინ ჩამოყალიბდა და უბრალოდ მეორე გარკვეული რაღაც პერიოდი იყო, როდესაც თქვათ ეს რაღაც პოპულარული შეიძლება ვერ გახდა, თქვათ, ეს ორიენტირებული არქიტექტურა, მე სხვა მიმართულებით წავიდა ცოტა იქ რაღაც დიდი პლატფორმების მიმართულებით, რაღაც enterprise service ბასები და ასე შემდეგ, რამაც ალბათ ცოტა ის გამოიწვია, ასე რომ თქვათ, გადახრა ამ პრინციპებიდან, თუმცა დღეს კვლავ აქტუალურია ეს და ის პრინციპები კვლავ ვალიდურია, ამიტომ ლიტერატურის კუთხით საკმაოდ ბევრი რესურსი მოიპოვება ამ კუთხით რა. ანუ ფუნდამენტებს კარგადა ჩაუვალოთ. კი, კი, ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ. გიორგი, ხომ არ იქნებოდა შენგან კიდე რაიმე ციგნი ან რაღაც რესურსი, რომელსაც ურჩევდი მსმენელებს? სანამ რჩევას მოგცემთ, მანამდე ლევანის ნათქვამზე მინდა კომენტარი გავაკეთო. აი აბსოლუტურად ვეთანხმები, არაფერი ახალი არ არის რა, ანუ ეს იდეები ადრეც არსებობდა, უბრალოდ სხვა სახელები ერქვა და ასე შემდეგ. ანუ მაგას ესე უნდა გავიგოთ რა, ანუ ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ ამ სხვადასხვა მიდგომებს პროპაგირებენ რა, რომლებიც რა ციგნებს წერენ, ხალხს ელაპარაკებენ, კონსალტინგს აკეთებენ, რა ვიცი, მათ შორის მეც, ცდილობენ სხვებისგან დიფერენცირებას რა, ანუ მე მინდა რომ ვიღაცამ ჩემი კონსალტინგ სერვისი იყიდოს და არ წავედეს და ვიღაცისგან კონსალტინგ სერვისი არ იყიდოს. ამიტომ ძალიან მომგებიანი არის რაღაც ახალი keyword-ის შექმნა, ახალი buzzword-ის შექმნა, მის და თქმა რომ აი ეს ის არ არის, რაც იყო რა, და ეს არის ის, რაც შენ გიშველეს და გადაგარჩენს. შესაბამისად, თავისუფლად შეეძლოთ, რა ვიცი, design driven design, ეს domain driven design-ი აეღოთ, რა ვიცი, მე SOA აეღოთ და ეთქვათ ეს არის SOA 2.0 და რაღაც მოდიფიკაციები და ასე შემდეგ, არ გააკეთეს რაღაც ახალ სახელებს იგონებენ და სულ ახ
ახალ სახელებს მოიგონებენ რა. არსებობს მაგალითად event sourcing-ი, რომელიც არ არის CQRS-ი, მაგრამ გავს CQRS და არის რაღაცა პატარა-პატარა განსხვავებები. ეს არის ესე იგი ამასთან უნდა ვიცხოვროთ, მაგრამ ეს არ უნდა შემოვიტანოთ ჩვენ კომპანიაში რა, ან სტარტაპში, ან გუნდში. ამიტომ მე თითოეულ გუნდს ვურჩევდი იმას, რომ აი რაღაც ვთქვათ, რაღაც ტერმინოლოგიას თუ აერჩევენ, ან რაღაც პატერნების ციგნს თუ აერჩევენ ერთს, რომელიც იქნება ასე ვთქვათ მათი ბიბლია, ხო? და უბრალოდ შეთანხმდებიან, რომ აი ამ ტერმინოლოგიის გვესმის და ამისი გვჯერა და როცა ვამბობთ მაგალითად event bus machine ეს გვესმის event bus-ში, როდესაც ვამბობთ რაღაცა პატერნის სახელს, ეს გვესმის მასში და ყველანი ვთანხმდებით ამაზე. არ არის მნიშვნელობა რაზე შევთანხმდებით. შეგვიძლია თხილი უწოდოთ იმას, რა ქვია, CQRS, მაგრამ თავარია რომ ყველანი შევთანხმდეთ იმაზე, რომ ამას თხილს ვეძახით და გუნდში არ გქონდეს დისკუსია იმაზე, არის თუ არა ეს მიკროსერვისი, რაც შენ დაწერე რა. ჩემი აზრით არის მიკროსერვისი, შენი აზრით არ არის მიკროსერვისი, ხო? ეგ კონფლიქტი რო არ გქონდეს, მაგისთვის გჭირდება მართლაც ლიტერატურა, რომელსაც ჩავებღავჭებთ. ერთ ციგნს შემოგთავაზებთ, ეს არის Microservices Patterns ქვია, Chris Richardson-ის ძალიან კარგი ციგნი არის. უბრალოდ ის არის კრებული არის ამ პეტერნების, რომლებიც მიკროსერვისებში გამოიყენება რა. ხო და ძალიან კარგი არის ამ საერთო ტერმინოლოგიის ბეიზლაინის შესაქმნელად გუნდში და მაგას ვურჩევდი ყველას აუცილებლად რა. კიდე ერთი შენ ის მინდა გავაკეთო კომენტარი სუაზე რა. ანუ პრინციპში მიკროსერვის არქიტექტურებმა წამოიღეს ძალიან ბევრი სუას იდეები ერთის გარდა, რომელიც აი პრინციპულად სხვანაირად არის მიკროსერვისებში ვიდრე სუაში. ამას ქვია ესეთი პრინციპი smart endpoints and dump pipes. ხო? სუაში მაგალითად დაშვებული იყო, რომ მე მაგალითად ორი სერვისი ლაპარაკობდეს ერთმანეთში, ხო? და ერთი სერვისი, რა ვიცი, ლაპარაკობდეს RPC-თი და მეორეს კონდეს REST API და შუაში იყოს მათ შორის საკომუნიკაციო მილი, pipe-ი, რომელიც ამას ერთი პროტოკოლიდან, ასე ვთქვათ, მეორე პროტოკოლში გადათარგმნის და პირიქით, რა? ან სუა არქიტექტურებში ეგ მოსულა და იმეებში microservices არქიტექტურებში არის აბსოლუტური no-go, ანუ pipe-ები არის აბსოლუტურად დამბი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მე არ ვახდენ ერთი სერვისის ადაპტაციას მეორეზე. ყოველ სერვისებს შორის ყოველთვის არის ესა რა ქვია, provider consumer ურთიერთობა. ერთი სერვისი გამოდგავს თავის API-ს და ეუბნება სხვებს, აი იხმარეთ ეს როგორც არის, არამინ არაფერზე ამის ადაპტაციას არ გაგიკეთებთ რა. თუ გინდათ სხვანაირი API მომმართეთ და მე სხვანაირ API-საც დავაპუბლიშებ, ეს დამიჯდება ალბათ რესურსი, ფული, ან დავწერ ახალ სერვისს, მაგრამ ამ ტრანსპორტის დროს ადაპტაცია არ გააკეთოთ. აა ეგ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება სუასა და მიკროსერვისებში და ამ ჩვენში ძალიან გვანერგავს. მადლობა. მე მგონი რა დასასრულისკენ მივდივართ და რო შევაჯამოთ, ხომ არ არის ესეთი თემა, რომელიც გვეპარება და ჯერ არ გვითქვამს, მათ ისეთი. ხო, ერთ რაღაც რჩევასავით, რასაც დავამატებდი, არის ის, რომ თვითონ ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მთავარი, რაც მიკროსერვისულ არქიტექტურაში, რაც აქვს, თქო, მიკროსერვის არის ის, რომ უნდა იყოს დამოუკიდებელი და ავტონომიური. თუმცა ეს არ გულისხმობს, რომ ის, თქო, სხვა სერვისებთან მას კომუნიკაცია არ ექნება, რა თქმა უნდა, აქვს კომუნიკაცია. თუმცა ეს კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ისე დავალაგოთ, რომ ავტონომიურობა არ შევწიროთ, რა. აქ ორ ფაქტორს გამოყოფდი. ერთია, როცა ეს მიკროსერვისი თვითონ იყენებს სხვა მიკროსერვისებს. ამ შემთხვევაში აი გიორგიმ ძალიან კარგად ახსენა ქორეოგრაფიის პატერნი და ასე შემდეგ. ამ ჩვენ მინიმუმამდე უნდა დავიყვანოთ, მოკლედ ეს dependency გარე მიკროსერვისებზე. განსაკუთრებით სინქრონული dependency, რომ აი ჩვენი ოპერაციის შესრულების დროს გვიწევს სხვა მიკროსერვისის გამოძახება სინქრონულად და ფაქტიურად მათზე ვართ დამოკიდებული ჩვენ, რომ თუ ის დაფეილდა და ჩვენი ოპერაციაც ფეილდება, როცა სინქრონულად ხდება ეს და მნიშვნელოვანია თქვათ, რომ ეს გადავიტანოთ რაღაც ასინქრონულად, სწორედ ივენთების მეშვეობით იქნება ეს თუ ხო, პრინციპში ალბათ ერთ-ერთი თუ ერთადერთი გამოსავალი არის ეს, რომ ივენთების მეშვეობით, თქვათ, ან
წინასწარ კონდეს ჩვენ გამზადებული ჩვენსავე მიკროსერვისი მონაცემები, რომელიც გვჭირდება გადაწყვეტილების მისაღებად, ან გამოვიძახოთ, თქვათ, ასინქრონულად სხვა სერვისები და დაველოდოთ მისგან, ესე რომ თქვათ, პასუხს ასევე ასინქრონულად. თუმცა მეორე საკითხიც არის და ძალიან მნიშვნელოვანი, სხვათაშორის, რომ შენი მიკროსერვისის API-ის დიზაინი და ინტერფეისი იმგვარად უნდა შექმნა, რომ შენზეც არ იყოს ძალიან დამოკიდებული შენი, შენ არ გახდე მოკლედ კლიენტებზე ძალიან მნიშვნელოვნად დამოკიდებული, რა. აქ გულისხმობ იმას, რომ მათგან უნდა მიიღო მინიმალური ინფუტი, რაც გჭირდება, და მაქსიმალური გადაწყვეტილებები უნდა მოხდეს, ვთქვათ, უშუალოდ მიკროსერვისის შიგნით. ანუ ეს იმპლემენტაციის დეტალები არ უნდა გაამჟღავნო და არ უნდა მისცეს საშუალება, რომ შენი კლიენტი ერეოდეს, ესე რომ ვთქვათ, ანუ კლიენტში გულისხმობ, რა თქმა უნდა, კლიენტურ სისტემას, ერეოდეს შენს იმპლემენტაციის დეტალებში. სხვაგვარად ძალიან რთულია მერე შენ იმპლემენტაციის ცვლილება, როგორც კი რამის ცვლილებას და გადაწყვეტ, უკვე აღმოაჩენ, რომ ვიღაცა ჩარეული არის ძველი იმპლემენტაციაში გარედან და უკვე გიწევს, რომ მასზე გაქვს დამოკიდებულება. ხო, აქ ალბათ ერთ-ერთ საკითხს გამოყოფდი კიდე, ასე ვთქვათ, must საკითხს, რომელიც არის versioning-ი, როგორც ვთქვათ, API-ის ინტერფეისის versioning-ი, ასევე event versioning-ი და message versioning-ი. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია მექანიზმის შემოტანა, რაღაც სხვაგვარად ახალი ვერსიების, ახალი ფუნქციონალის და ცვლილებების rollout-ი ფაქტურად შეუძლებელია, იმიტომ რომ მიკროსერვისი კი არის დამოუკიდებელი, მაგრამ ჩვენ გააზრებული გვაქვს, რომ ამ მიკროსერვისს იყენებენ სხვადასხვა კლიენტ სერვისები, ხო, კლიენტ სისტემები, და აუცილებელია, რომ ჩვენ ისე განვავითაროთ ეს სისტემა, რომ ხელი არ შეუშალოთ, თქვათ, მათ და მათ ის კონტრაქტი, ესე რომ თქვათ, API კონტრაქტი, რომელიც მათთან გვაქვს, შევინარჩუნოთ. სწორედ აი ვერსიონინგი ძალიან მნიშვნელოვნად გვეხმარება, მოკლედ, ამ საკითხში, და აუცილებელია, მოკლედ, ამას ყურადღება მივაქციოთ, რომ თქვათ, ახალი რაღაც breaking ცვლილებები და ასე შემდეგ ახალი ვერსიის სახით გამოდიოდეს და ძველი ვერსია შენარჩუნებული იყოს რაღაც პერიოდი, გონიურული ვადა. ეხლა სამუდამოდ ალბათ ვერ შევინარჩუნებთ ძველ ვერსიას, მაგრამ რაღაც გონიურული ვადა, რომ მიუცეთ ჩვენს კლიენტებს, კლიენტ სისტემებს საშუალება, რომ მიგრაცია მოახდინონ ახალ ვერსიაზე და ამგვარად ჩვენ არ შევიზღუდოთ და არ დაგვიბლოკოს, ესე რომ თქვათ, ახალი ვერსიის და ახალი ცვლილებების rollout-ი, რა. აი, მსაკითხებს დავამატებდი პრინციპში. ძალიან კაი. გიორგი, რა მის დამატება ხوار გინდა ფინალურ ნოტაზე? ხო, ანუ ის რაც ლევანიმ ჩამოთვალა არის ეგეთი რაღაცები, რომ there is no free lunch. ანუ microservices-ები კარგია, მოაქვს პლუსები, მაგრამ არის რაღაცეები, რაც სამუშაო, რომელიც მე მემატება. ანუ ისეთი რაღაცეები, რასაც პრინციპში მონოლითის შემთხვევაში დიდად არ ვაკეთებდი, მაგრამ ახლა უნდა გავაკეთო. აი, მაგალითად, API-ების ვერსიონირება და თავისებადობის შენარჩუნება არის ერთ-ერთი მათგანი, რა, რაც პრინციპში ძნელი გასაკეთებელია. კიდევ ერთი ემატება მაგას ის, რომ უნდა ვიყო მაგალითად design for failure, ქვია მაგას, რა. ანუ ჩემი სერვისები უნდა იყოს აწყობილი იმისთვის, რომ ნებისმიერ მომენტში მე უნდა შემეძლოს ჩემი სერვისის მოკვლა და ხელახლა დაწყება. და ამითი სისტემის ქცევა არ უნდა შეიცვალოს, რა. და მაგითი არის, რა ვიცი, ცნობილი ისინი, როგორც არის Netflix-ის Chaos Monkey, ან ეხლა ქვია იმას, რა ქვია, Simon Army ქვია, Simian Army ქვია, ხო? და ანუ ესენი, ეს არის მეორე რაღაცა, რაც მე მაგალითად მონოლითის შემთხვევაში მაგაზე არ უნდა მეფიქრა. და მესამე ყველაზე ცუდი, ასე ვთქვათ, რთული გასაკეთებელი არის მონაცემთა კონსისტენტურობა. ანუ მონაცემთა კონსისტენტურობაში მიწევს დათმობების გაკეთება, რა. და ყოველთვის უნდა გავითვალისწინო ის, რომ მე რა, მაგალითად, ან ტრანზაქციას თუ ვიწყებ მიკროსერვისულ სისტემაში, ხო, შეიძლება ეს ტრანზაქცია ბოლომდე ვერ მივიდეს, რა, სადაც შუაში გაიჭედოს. და ჩემი მონაცემები დარჩეს, მაგალითად, ჩემი ტრანზაქციისში ჩართული მონაცემების ნახევარი დარჩეს ახალ მდგომარეობაში და ნახევარი დარჩეს ძველ მდგომარეობაში. და როგორ უნდა დაუბრუნდე მე ისევ კონსისტენტურ მდგომარეობას, ეს უნდა იყოს ჩადებული ჩემი სერვისების ლოგიკაში. რაღაცა სტრატეგია უნდა მქონდეს არჩეული, მაგალითად ყოველთვის ვაკეთებ, მაგალითად way forwards, თუ მაგალითად ყოველთვის ვაკეთებ rollbacks, რა პატერნებს ხმარობ ამ დროს, მაგრამ მაგაზე მიწევს ფიქრი, ხო? მონოლითურ სისტემებში, რა ვიცი, მე აიღებ იმას, რა ქვია, SQL ტრანზაქციას აწევ და ან დაკომიტდება ის უზარმაზარი SQL ტრანზაქცია,
ტრანზაქცია ან არ დაკომიტდება და კარგად მეყოლა, ხო? და აქ უკვე ეგრე არ არის. აი ეს არის, ასე ვთქვათ, ეს დიდი სამი, ასე ვთქვათ, RAM, რაც ასე ვთქვათ, ჩვენი ლანჩის ფასს შეადგენს. ძალიან დიდი მადლობა ორივეს. ძალიან საინტერესო და ტექნიკური დეტალებით დახონძლული ეპიზოდი გამოვიდა. წარმატებებს გისურვებთ და შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. ნახვამდის.